GBA Holding-ი საყოველთაო ჯანდაცვის ბენეფიციარებს ახალ მომსახურებას თავაზობს. სადაზღვეო პოლისი იმ სამედიცინო მომსახურებას თავაზობს, რაც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში არ შედის. ასევე კლიენტებს შეუძლიათ მათთვის სასურველი ლიცენზირებული კლინიკაში ჩაიტარონ სამედიცინო მომსახურება. ახალი პოლისის ღირებულება 10 ლარიდან იწყება. ჩვენი ახალი პოლისი Medicare-ი ითვალისწინებს გაუმჯობესებას იმ მომსახურებებისა, რომელსაც ბენეფიციარები იღებენ დღესდღეობით სახელმწიფო საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით. ეს გაუმჯობესება ეხება როგორც დამატებით მომსახურებებს, ასევე დამატებით სადაზღვეო ლიმიტებს, ანუ იმ თანხებს, რომლებსაც კომპანია აუნაზღაურებს ბენეფიციარებს. კლინიკა კურაციო თავად არ მონაწილეობს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში, მაგრამ Medicare-ის ბენეფიციარებს უკვე ეძლევა საშუალება ისარგებლონ როგორც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით, ისე კურაციოს მომსახურებით. შესაბამისად, Medicare თავად არის კურაციოთი სარგებლობის ერთ-ერთი შესაძლებლობაც, ხოლო ჩვენ კი ჩვენი მხრიდან, რა თქმა უნდა, გვესმის თუ რა დიდია მოლოდინი პროგრამის მიმართ, თვითონ კლინიკის მიმართ და ვცდილობთ რომ მაქსიმალურად გავამართოთ ეს მოლოდინები.